მეორ მია კაკაურიძე 13 წლის და სწავლობ სკოლა სატუნში. Сахали мия уцхоа. Сахали нитом дамеркварам дедас ერთ-ერთი სერიალი ძალიან უყვარდა და მის საყვარელი პერსონაჟი საპატივცემულო დამარხვა. Ბიოლინაზე დაკვრა 8 წლიდან დაიწყე. ინსტრუმენტი თვითონ თავიდანვე ძალიან მეყვარდა, მაგრამ მუსიკალურ სკოლაში პიანინოს გაკვეთილის დროს მეორე ოთახიდან ვიოლინოს ხმა შემომესმა. Ძალიან მომეწონა და კაბინეტში შევედი, იქ მასწავლებელი გულთბილად დამხვდა და ვიოლინოც დამეჭარინა. როდესაც ვიოლინოზე დაკვრა დაიწყე, პიანინოზე დაკვრა ძალიან მიუთვლდებოდა. Ганс вегар вахархებდი პიანინოსა და ვიოლინოს შეთავსებას. ამიტომაც ცოტა ხნით პიანინოს თავი დაანება და სრული დატვირთვით მოყვებოდი ვიოლინოს. ეხლა თავიდან დაიწყე ფორტეპიანოზე დაკვრა და პარალელურ რეჟიმში ვაგრძელებ ვიოლინოს მეცადინეობას. პირველ კონკურსზე გავედი, როდესაც ვიყავი 9-10 წლის. თავიდან ნერვიულობდი, მაგრამ შემდეგ ნერვიულობა მომეხსნა დროთა განმავლობაში. კიდე უფრო ბევრ კონკურსებში მივიღე მონაწილეობა და დღეს ისე ძალიან აღარ ნერვიულობ. მომისთვის გეგმები გვაქვს, უნდა დავკრა ორკესტრთან და ვაპირებ ჩემი სოლო კონცერტის გაკეთებას. ორკესტრთან უკვე ამ თვეში მალე 19-ში უნდა დავუკრა. ყოველთვე ბევრს მეცადინეო, მინიმუმ 2 საათი და ვცდილობ, რომ არ ვინერვიულო, მაგრამ ავტომატურად ყველა ინერვიულებდა ორკესტრთან და სხვა. მუსიკა ჩემ ცხოვრებაში იმდენ დიდი ადგილი უჭირავს, რომ სხვა პროფესიაზე არც დავფიქრებულ ვარ. ძალიან მინდა, რომ საზღვარგარეთ გავიდე და ჩავაბარო ჯულიარდის ინსტიტუტში. Მასწავლებელს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუ მასწავლებელი ბავშვ კარგი არ შეხვდა, დიდი შანსია, რომ მან მიატოვოს მისი საქმიანობა. მე გამიმართა, რომ მასწავლებლების და ოჯახის ისეთი შემხვდა, რომ ხელს მიწყობენ ყველანაირად, როგორც შეუძლიათ. ბეორგანიზირებდი მოგზაურობა საქართველოშიც მაინტერესებს და მინდა, რომ მივიდე იმ ადგილებზე, სადაც ჯერ არ ყოფილვარ. ასევე მინდა საზღვარგარეთ ამერიკაში მოგზაურო, რადგანაც იქ ვფიქრობ, რომ დიდი შანსი მომეცემა, რომ გავითარო ეს მუსიკაც და ახალი მეგობრებიც გავიჩინო. ისე კი, რომ შემიძლია სიამოვნებით მოგზაურობდი 22 საუკუნის საქართველოში. ძალიან მიყვარს ცხოველები, ადრე მყავდა კატა, მაგრამ მოცემული პრობების გამო გავაჩუქეთ, რომ მქონდეს თანხა დაახმარებოდი ცხოველებს, გაჭირებულ ადამიანებს და საკუთარ თავს წაახმარდი კარიერი. დროის განაწილების პრობლემა დიდად არასდროს არ მქონია. ვიოლინოს სკოლას ხელს არ უშლის, არც სკოლა უშლის ვიოლინოს. გაკვეთილების სწავლის პრობლემაც არასდროს არ მქონია, მარტივად შემიძლია მიეჩვიო ახალ სიტუაციას და ვისწავლო ახალი საგნები და მივიღო ახალი ინფორმაცია. ვიოლინოს მეცადინეობას ყოველდღე ჩვეულებრივად ვასწრებ და გაკვეთილებისთვისაც მრჩევად რა. ჩემ საუბარს ვუჩადი, რომ მიყნა საკუთარ ოცნებას და არ დაეზაროთ არც სწავლა და არც შრომა. მინდა გამოვიდე ცნობილი მუსიკოსი მე ვიოლინე, ჩავატარო ბევრი კონცერტები, ვასიამოვნო ხალხს, გავიდა საზღვარგარეთ და საქართველოშიც ვიმოღვაწეო, რადგანაც ის ჩემი სამშობლოა და მე ძალიან მიყვარს.